თავდაცვის ministrii შეარაღებულ ძალებს მადლობას უხდის ministrii ეროვნული გვარდის დეპარტამენტის სამხედრო ბაზას თელავში თავდაცვის უწყების წარმომადგენლებთან და კახეთის გუბერნატორთან ერთად ესტუმრა. Მათ საქართველოს პრეზიდენტის ასევე მთავრობისა და კახეთის მოსახლეობის სახელით თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადეს. Საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შეარაღებული ძალების წარმომადგენლები კახეთში სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას ეხმარებიან. Თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით კახეთის რეგიონში სულ 1300 რეზერვისტია ჩასული. Adgelze mușoab, sa inginero batalioni de specialuri tehnica. Kakhetis mosakhleobis dasakhmanebla da seve funkcionireps Savele hospitalits.